დეწო ხელის გულიამერია და ეხლაც მაქვს შეგრძნება. როდის ბიჭო, ღამე? რატო არ გამაღვიძე მერე? რა ჭამე შენ გუშინ? შინ გაკეთებულ კუჭმაჭს იჭამდა და მოუტბერდა თავისი კუჭმაჭი. უყურე. ოქროსნავით კუჭმაჭი გავაკეთე, ძვირფასი, გაგიჯდალია ისე მოეწონა. ეს გარეთ რო იყო, მაშინ ჭამა რაღაცა, აღიარე ეხლავე. შაურმა ვჭამე, მაგრამ პატარა, 12 ლარიანი აღარ მიჭამია. დედა რა შეღავათია და 9 ლარიანი არ მოგწამლავდა? დეგენერატო შენ. მე შენ არ მოგხედავ, აგერიოს გული რაც გინდა ისქენი. აუ, აი ეხლაც მერევა. არ მოგხედავ მეთქი. წადი გაიქეცი დროზე ტუალეტში. ახლა მაინც დაუმიზნე უნიტაზს. იქნებ ამჯერად მაინც აღარ იყაროს წიწაკები მეტლახზე. ინგა იცი რა მხარე წიწაკები ქონდა ნაჭამი? მთლიანი ლუკმები ყლაპა მე მგონი. ხო, არა, მე მაგას შეეჩვი აღარ მეყარება უკვე, იმიტომ რატო იცი, ეს არის ხამი. მე ასე დავასკვენი უკვე რა. გეგონება ცხოვრებაში არ ენახო შაურმა რა. სიკვდილი უნდა განატყო მე შენ. აუ, მე კი რაღა უნდა მანაწრო. სწრაფად ვჭამდი, თუ ასომდა გინახო კორპუსთან რომ მოდიოდი და ნახევარი შაურმა ერთ წუთში შევჭამე. აჰა, ჩემი ბრალიც ყოფილა, ხედავ? აღარ აირიო ეხლა გული გამოდი. აღარ გერევა გული. გადი, ტრიპა ჩოფეხა შენ უკვე. დაწექი მან დივანზე წამოწექი. ანასტასია შემოუტანე ის ტაშტი დაუდე მანდ რა. თავში უნდა ჩავარტყა ის ტაშტი. დაუჯექი შენც თავი ცოტა ხანი. თავთით და ანდერძით დავაწერინო კიდე. ისე კი ითვლის მე მგონი ბოლო წუთებს. ფუ შენ დებილო ბავშვო! ჩუსტებზე გადამარწყია. ნახე რა მაქვს ჩუსტში. წიწაკა.